Coris Democratis, scola marșevnepsi monatile merobis candidateptan șehvadrebis cicli daițu, agnișnului șehvadrebit ardeba proiectis parlepsi democratiului politicuri culturise da construcțiului politicuri debatebis gazilereba sakartveloshi. Democratis scolis hemțvaneli Zaza Ciupașvili ambopsrom șehvadraze politicuri subiectebs șesățlebuba miecemat msmenelebs gaacnos saarchevno programa da meore mhriv, mokhalakebama șețlon candidatebs piradat dausvan matvis sainteresu kitvebi. Chiar te lari sistem, după bine politicul subiectiv, sâma tu imi ce ne vise, se va mișca, zic neva parlamentul să ce ne vise, neva tu îți marți lobi să ce ne vide, cel să zbau cu sese tia sute cu tânde sese uagzelit, gândat cu tili gopsu, și apoi te golis merobis candidate, su cu ce ne conda comunicația. Odhive partii, este nici odhive partii, este acum salmul de genul, odhive partii, este odhive. Tanahoma am, ce înseamnă asta baze, baze, am etap de condau cu ertișe, cu drada, ce în ușul ăsta, cum arată, da, etian național muzeu, bis, candidate, bi, odhive municipalitate, idan, zanet s-a interesat ce era, ce cu dram, mat, aradine stau anti programe, bi, თამანთი ხედვები იყო დისკუსია, კითხვა-პასუხების გაცემა და ამავე დროს ჩვენ საშუალება ჩვენ ასე ვქოთ მეორე ნაწილში ამ შეხვედრებისა ახალი ფორმატი შემოვიტანეთ. თავაზობთ ჩვენ ასე ვქოთ კანდიდატებს იმ ხედვებს, იმ პრობლემებს, რაც რეგიონებშია და რომელთა შესახებაც იმუშავეს ჩვენმა კურსდამთავრებულებმა. Არის ესეთი პროექტი Drive Democracy, რომელიც USAID-ის ხარდაჭერით ხორციელდება და მათ შექმნეს ეგრეთ წოდებული მოქალაქეთა ხედვის დოკუმენტები. Ორი საკითხი გვაქვს წელს ამაზე მოამზადეს აქ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან ჩართული და ეს ორი საკითხი ეკუთვნის, ეხება ერთი არის კულტურული მემკვიდრეობის განვითარებას რეგიონებისთვის და მეორე არის საზოგადოების უცხოების განვითარება, როგორ შეიძლება მოხდეს ჩვენს რეგიონებში, მათ შესთავაზეს ხედვები, რეკომენდაციები, დანახის პრობლემები, რაც ამიმართულებით არის და სასიამოვნოა, რომ კანდიდატებისაგან წამოვიდა ასე ვთქვათ მზაობა იმაში, რომ ეს საკითხები მათ პრობლემ ასე ვთქვათ პროგრამებში აისახოს და გამარჯვების შემთხვევაში ამ გზამკვლევებში და ასე ვთქვათ დეტალურად გაეცნობიან და უფრო დეტალურად შემდგომში განახორციელებენ აი ამ საკითხებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ამით ხელს უწყობთ ისევე როგორც პოლიტიკურ პარტიებს, მათ თავანთი ხედვები, პროგრამები, თავანთი მიზნები მიაწოდონ ამორჩეველს და ხრივ ჩვენც კიდევ საშუალებას ვაძლევთ ამორჩეველს, მაგრამ რომ უშუალოდ შეხვდნენ კანდიდატებს და უშუალოდ ქონდეთ საშუალება იმისა, რომ დაუსვან თავისთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვები.